სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმიდისათა. ამინ. ის რა ჩვენ ვიცით სახარებიდან, რა ჩვენ მახარებელთაგან გვეუწყა, რაც ვიცით ქრისტეს შესახებ, სახარებისეული უწყებით, ამაზე ფიქრიც არის ერთგვარი ლოცვა. და როდესაც ჩვენ ვცდილობთ სახარებისეული ცოდნით ქონდეს ხსოვნა ქრისტესი, გვახსოვდეს იგი და ამ ფორმითაც ვეძებოთ, ქრისტე, უფალი არ გტოვებ ჩვენ უნაყოფოდ და ამითაც გვაქვს სულიერი სისავსე. და თუ ჩვენ დავაკვირდებით ერთი შეხედვით რამოდენიმე სიტყვა, რომელიც ყოფითი მნიშვნელობის შეიძლება იყოს, არის ძალიან ბევრი რამის მთქმელი, არის ქრისტოცენტრული და ისევ ჩვენ გვაცნობს ქრისტე. და ესეთი ადგილი არის უამრავი სახარებაში. როდესაც ამბობს იგი ძესთან დაკავშირებით, ანუ საკუთარ თავთან დაკავშირებით, მამის ნებელობის შესახებ და ამბობს, რომ ხელმწიფება იმოსცა მას სასჯელისაცა ყოფად, ჩვენ ვიცით, რომ გაკვირვება გამოხატა იმ ყოფმა ადამიანებმა. ალბათ ემოციურად, ალბათ აი ეს გაკვირვება აშკარა იყო მათი მხრიდან. და ეს ნიშნავს იმას, რომ უფალი მათ აძლევდა თავისუფლებას. და აი ამ თავისუფლების შედეგად მათ შეეძლოთ თავისუფალი ურთიერთობა, თავისუფლად ემოციის გამოხატვა. უფრო მეტიც, უფალი იმდენად აძლევს თავისუფლებას მასთან მყოფ ადამიანებს, რომ ისინი ეპასუხებიან კიდევაც. უფრო მეტიც, აი ეს თავისუფლება კადნიერებაშიც კი გადადის ხშირ შემთხვევაში. და აი ეს კადნიერება არის, რა თქმა უნდა, მიუღებელი. მაგრამ აქ მნიშვნელოვანია ქრისტეს დამოკიდებულება, თავისუფლება ურთიერთობაში. და როდესაც ისინი გამოხატავენ გაკვირებას, ასევე უშუალო პასუხი, ნუ გიკვირნეს, როდესაც უფალი პასუხობს მათ. ასევე ძალიან ბევრი მაგალითია იმისა, თუ რას ამბობს უფალი. და ეს სიტყვები შეიძლება დარჩეს ჩვენი ყურადღების მიღმა. და თითქოს და ეს სიტყვები არ იყოს ჩვენეული. და ეს ჩანს იქედან, რომ როდესაც უფალი ამბობს სიტყვებს, უკვე თუ მე მდევნენ, თქვენც აქ დევნენ, ჩვენი მსოფხედველობის, ჩვენი სულიერ ყურადღების მიღმა რჩება. იმიტომ რომ თუ ეს ასე არ არის, თუ უფლის სიტყვებზე არის ყურადღება გამახვილებული ისე, როგორც საჭიროა, თუ ჩვენ ეს სიტყვები გულისხმავყავით, ასე ვთქვათ, და დავფიქრდით ამ ყოველივეზე და გულისხმიერად მიუდექით ამას, რატომ გვაშფოთებს ჩვენი განსაცდელები, რატომ არის ამდენი კითხვის ნიშანი მაშინ, როდესაც უფალმა თქვა, რომ ამ გზაზე, რასაც ქრისტიანობა ქვია, ცირედნივ ლენან და რომ იწროა ეს გზა და რომ ფართოზე სხვანივ ლენან, რომელნი არ არიან ამის ეზო საგანი. როდესაც უფალი ამბობს სიტყვებს, ნუ გიკვირნესე, ეს არის ცოცხალი ურთიერთობის ერთ-ერთი გამოვლინება. და ასევე ემოციური ურთიერთობაც არის სახეზე. როდესაც უფალთან დაკავშირებით არის ნათქვამი, რომ ამას იტყო და ხმითა, ესე იგი უფალი, ამაზე ჩვენ სხვადასხვაც გვისაუბრია, ხმამაღლად საუბრობდა. ანუ ემოციის შეკავება, რა თქმა უნდა, ჯანსაღი კუთხით არ არის ცუდი, მაგრამ ზოგადად ემოციის დამუხრუჭება ყოველ მხრივ და ყოველ შემთხვევაში არ არის კარგი, იმიტომ რომ ესეც არის თავისუფლების შეზღუდვა და ეს თავისუფლება ჩვენ მოგცა ქრისტე. ამიტომ იმ ნიუანსებით, რომელიც თითქოს და ყოფითი მაგალითებით არის ახსებული და მხოლოდ და მხოლოდ სიტყვა მიგებით არის ახსებული, ძალიან ბევრი რამის გაგება შეიძლება. იმიტომ რომ ეს სხვა ადამიანთან შემთხვევაში, სხვა ადამიანთან დაკავშირებით შეიძლება და სხვა ადამიანის შემთხვევაში არაფრის მთქმელი ყოფილიყო. მაგრამ აი ეს მცირედი ნიუანსებიც კი, რომელიც დაკავშირებულია ქრისტესთან, არის ბევრის მთქმელი, იმიტომ რომ საუბარი არის ქრისტეზე, ადამიანებმა სულ ღმერთზე და მისი თითოეული ბგერა, მისი მიმიკა, მისი მოძრაობა, მისი ყველაფერი არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, მის მიერ აღსრულებული. თითოეული პასუხი, თითოეული პაუზა, თითოეული სიტყვა არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერზე უნდა ვიფიქროთ და აი ამით ძალიან ბევრი რამის სწავლა შეიძლება. ჩვენც გვაქვს თავისუფლება ქრისტესთან და ეს თავისუფლება არ ვიცით რამდენად არის ჯანსაღი, იმიტომ რომ ეს თავისუფლება ბევრ რამეში ვლინდება. ეს თავისუფლება შეიძლება იყოს გულისმიერი, შეიძლება იყოს მექანიკური, შეიძლება იყოს გაუაზრებელიც კი. მაგალითად ღვთისმსახურების დროს, როდესაც აბსოლუტურად ყველაფერი არის წართქმით, არც ეს არის ყველაზე კარგი და ძალიან კარგი, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ
ამაში შეიძლება ჩვენ დავკარგოთ ქრისტე და უფრო მეტის დავკარგოთ საკუთარი თავი. იმიტომ რომ მართალია უფალი ამბობს რომ თქვენ მეგობარნი ჩემნი ხართ, მაგრამ ის უშუალობა, ის თავისუფლება, ჯანსაღი თავისუფლება არ უნდა დაიკარგოს. ამიტომ ხანდახან როგორ ჩვენ საუბრობთ ერთმანეთთან, ეს ბუნებრივი ტონი თუ ტემბრი, ეს ჩვეულებრივი მიდგომა და მეტნაკლებად გულწრფელობა არ უნდა დაიკარგოს უფალთან ურთიერთობის დროს და არც ღვთისმსახურების დროს. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენ აი ამ წართქმაში ჩავიკარგებით, რა თქმა უნდა ჩვენ ქრისტეს დავკარგავთ. იმიტომ რომ არ გვექნება მიმართება და ურთიერთობა და დიალოგი ქრისტესთან და დავკარგავთ ჩვენ თავსაც, იმიტომ რომ ჩვენი თავის დაკარგვაში გულისხმობა ის რომ ჩვენ გვეგონება რომ გვაქვს ურთიერთობა ღმერთთან, თან ნარნარი და კეთილხმიანება დაგვაბრმავებს ჩვენ და სინამდვილეში არ იქნება ეს ღვთისწინაშე ურთიერთობა. ამიტომ ორივე ერთმანეთთან შეზავებული უნდა იყოს. ჩვენ არ ვიფიქროთ რომ ამით უარყოფთ კეთილხმიანებას ან წართქმას. პირიქით ეს მნიშვნელოვანია და აუცილებელი სამკაულია ღვთისმსახურებისა და ამის გარეშე არ უნდა იყოს ღვთისმსახურება, მაგრამ არც ისადავე არ უნდა დავივიწყოთ ღვთისმსახურების დროს უშუალობა და ის წრფელი მიმართება, რომლითაც მეტნაკლებად გულწრფელები ვიქნებით ჩვენ. ჩვენ თავთან პირველ რიგში და ასევე მასთან, ვისაც მიმართავთ, ზოგადად ამ შემთხვევაში ქრისტეს. ამიტომ თავისუფლება კარგია და თავისუფლებას გვაძლევს ჩვენ ქრისტე, მაგრამ ეს თავისუფლება იმდენად უკიდე განვა რომ საშიშია ამავდროულად. და ამიტომ ჩვენ, რადგან უფალმა მოგცა ეს წყალობა, უკიდეგანო თავისუფლება, ჩვენი პასუხისგებლობა არის ვაკონტროლოთ იგი. ვაკონტროლოთ ჩვენი თავისუფლება და არ გადაგვეზარდოს კადნიერებაში. იმიტომ რომ ეს უკონტროლო თავისუფლება, ის უკიდეგანო თავისუფლება, რომელიც ქრისტესთან მიმართებაში ჰქონდა ნებისმიერ ადამიანს და რომელსაც განურჩევლად თავაზობდა ქრისტე ყველას, ბევრს ექცასაც თურად. ამიტომაც ეშმაკია შენთანა. აი ამ სიტყვებსაც კი ამბობენ ქრისტესთან მიმართებაში. ვინ გეძიებ შენ მოკლად, როდესაც ის ამხელს მათ, ისინი არიღებენ ამ ხილებას. და აი ამ უკიდეგანო თავისუფლებაში ისინი იკარგებიან და ზიანდებიან და უფალს ეპასუხებიან. ასევე ამბობენ აი ამ უკიდეგანო თავისუფლების კვალობაზე: გზავნეულნი თავრითა ეშმაკთაითა განაბნევს ეშმაკთა. და უფალი არ ცვლის დამოკიდებულებას, ისევ ამ უკიდეგანო თავისუფლებაში ყტოვებს ჩვენ. ანუ ძალიან დიდ არჩევანს გვაძლევს უფალი, ძალიან დიდი დიაპაზონის ჰქონია ეს არჩევანი, მაგრამ ამავდროულად შეიძლება იყოს დამღუპველი ან ამავდროულად იყოს მასთან მიმაახლებელი. ამ უკიდეგანო თავისუფლების გამოძახილია, როდესაც პეტრე მას აღუთქვამს ერთგულებას და ამ უკიდეგანო თავისუფლებიდან გამომდინარე აღთქმული სიტყვების მდგომარეობიდან სირცხვილეული ხდება პეტრე და სამგზის უარყოფს მას. და ამიტომაც უფალი მკვდრეთით აღდგარი პეტრეს მიმართავს სხვა მოწაფის პირით და ამბობს: წარვე და უთხარ მოწაფეთა ჩემთა და პეტრეს. ანუ იმ დროს ქრისტე მოწაფეთა შორის არ არის, მისი აი ამ უკიდეგანო თავისუფლებიდან გამომდინარე თავშეებული შეცდომის გამო, როდესაც მან ამ თავისუფლების კვალობაზე აღუთქვა ის, რაც მას არ შეეძლო. მაგრამ რა თქმა უნდა, სინანულის შედეგად ყველაფერი შეიძლება აღდგეს და ისევ ის პირვანდელი თავისუფლება, ის უკიდეგანო თავისუფლება არის მოწესრიგებული ქრისტესთან და ისევ და ისევ ამ მოწესრიგების საშუალებას თავადვე უფალი გვაძლევს ჩვენ. ამიტომ ამ ყველაფერზე უნდა ვიფიქროთ და გმართებს კიდევა ჩვენ ფიქრი, რომ აი ეს წყალობა, ნებისმიერი წყალობა, თუნდაც ამ შემთხვევაში ჩვენ მიერ გამახვილ და ყურადღება აი ამ უკიდეგანო თავისუფლებაზე და შეუზღუდა ურთიერთობაზე შეიძლება ითქვას ქრისტესთან მიმართებაში, ესეც არის საშიში, ისევე როგორც მოძღვართან. იმიტომ რომ გაკადნიერება და ზღვარს გადასვლა, ოღონდ ეს ხდება ძალიან შეუმჩნევლად შემთხვევაში, ისე როგორ აი ამის გააზრება ადამიანს უჭირს და აი ამ გაუაზრებლობის და აი ამ ზღვარის გადალახვის წინაპირობა ისევ და ისევ არის თავისუფლება. ამის საპირწონე, ცუდი საპირწონე არის დესპოტობა, როდესაც წარმოუდგენელიც კია ნებისმიერი მისხალი თავისუფლებისა ამ ურთიერთობაში და აქ ყველაფერი გაწერილია, ყველაფერი კრძალვით არის გარეგნულად, მაგრამ განშორებულია სიყვარულს. და რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობაში შეცდომა არ არის მისაღები და არც იქნება, მაგრამ ასეთი ურთიერთობა ქრისტესთან გამორიცხულია და ქრისტეს მიერი ურთიერთობა ვერ იქნება ასეთი ურთიერთობა. ამიტომ ჩვენ, ისევე როგორც ქრისტეს,
ქრისტე გვაძლევს ამ მაგალითს, გმართებს, რომ ყველასთან მქონდეს თავისუფალი ურთიერთობა და ჩვენ თითოეულ ადამიანს მივცეთ უკიდეგანო თავისუფლება. მაგრამ ეს უკიდეგანო თავისუფლება არის წილნაყარი პასუხისგებლობასთან. ისევე როგორც ადამიანის შემთხვევაში, უკიდეგანო თავისუფლება იყო ძალიან დიდი პასუხისგებლობა, რომელიც უნდა გაეაზრებინა ადამს. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი დაკარგავდა ღმერთს და დარჩებოდა სამოთხის მიღმა. ამიტომ პირველ მშობელთა მაგალითთან გამომდინარეც ძალიან ბევრი რამ ისწავლა შეიძლება. Და რა თქმა უნდა, ეს არის მაინც ძველი მაგალითი. ჩვენ უნდა ვიხემძღვალოთ მოციქულების მაგალითით. თუ როგორ მოსდიოდათ მათ შეცდომები და როგორ გამოასწორეს ეს შეცდომები მათ. თუ როგორ მოუვიდა იუდა შეცდომა და როგორ ვერ გამოასწორა მან ეს შეცდომა. ვერ იპოვა ეგოდენ ძალ, ანუ ვერ შეძლო მან საკუთარ თავში ეპოვა ის ძალა, რომელიც აი ამ თავისუფლების კვალობაზე ისევ აღადგენდა მას მოციქულთა დაში, ისევ როგორც პეტრემ გააკეთა ეს. მაგრამ ჩვენ გვაქვს ბევრი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ქრისტესთან ურთიერთობის გამოსწორება ისევ და ისევ ამ თავისუფლებით. ან როდესაც თავად უფალი ასწორებს ამ ურთიერთობას, აი ამ მეტისმეტი თავისუფლებიდან გამომდინარე დაშვებულ შეცდომას, როდესაც ფილიპე ეკითხება: გვიჩვენე ჩვენ მამაიშენი და კმარს ჩვენ და უფალი ასწორებს ამ შემთხვევაში პასუხით: ესოდენ ჟამ ჩემთან ახარ ფილიპე და არა უწყია რომელმან მე მიხილა, მამაიცა ჩემი მიხილა. და აი აქ უკვე გამოსწორებულია შეცდომა. ანუ უფალმა გულთამხილველმა იცის, ვინ არის საკუთარი პიროვნული ნებით შემძლებელი გამოსწორებისა აი ამ შეცდომის დროს და ვის უნდა შეუსწოროს თავად, იმიტომ რომ აი ამ შესწორების შედეგად, როდესაც აღარ განმეორდება შესწორება, როდესაც მიმღებელი ადამიანი აი ამ ყოველივესი, მაშინ თავად უფალიერება და მრავალი მაგალითი ამის და ეს არის ინდივიდუალური. შესაძლოა ვეღარ გამოსწორდეს, შესაძლოა ჩვენი პიროვნული ძალისხმევით გამოსწორდეს პეტრეს მაგალითზე, ვეღარ გამოსწორდეს იუდას მაგალითზე და გამოსწორდეს ქრისტეს მიერ თავად ფილიპეს მაგალითზე და უამრავი მაგალითია კიდევ თუ ჩვენ დავაკვირდებით. ამიტომ ვიფიქროთ ამაზე და ვეცადოთ, რომ ჩვენი სახარებისეული ცოდნით ვიფიქროთ ქრისტეზე და ამით ვეძიოთ ქრისტე და ამითაც ჰქონდეს მასთან ურთიერთობა, რომ აგვავსოს ჩვენ უფალმა მადლით. საცხონებელად სულთა ჩვენთა, ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესი, და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმიდისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა, ამინ. და